გუშინ თბილისში საქართველოს პარლამენტის შუალედური მუნიციპალიტეტებში კი მერების ლიგარაში არჩევნები გაიმართა. ორგანიზაცია სამართლიანი არჩევნების შეფასებით საარჩევნო უბნების უმრავლესობაზე კენჭისყრის დღე ჩაიარა მნიშვნელოვანი დარღვევების შესახებ, თუმცა თავად კენჭისყრის პროცესი დაძაბულობის ფონზე მიმდინარეობდა. მერის ლიგარაში არჩევნების წინასწარი შედეგების მონაცემებით საქართველოს ხუთივე თვითმმართველ ქალაქში ქართული ოცნების კანდიდატებმა გაიმარჯვეს. რაც შეეხება პარლამენტის შუალედურ არჩევნებს, მთაწმინდის ოლქში მეორე ტური დაინიშნება, რადგან ქართული ოცნების კანდიდატმა ლადო კახაძემ მიიღო ხმების 41%, ხოლო ევროპული საქართველოსა და თავისუფალი დემოკრატების კანდიდატმა შალვა შავგულიძემ ხმათა 36.83%. 19 მაისის შუალედური და რიგარეში არჩევნების შესახებ ჩვენ სტუმართან ზაზა აბაშიძესთან ერთად ვისაუბრებთ. ზაზა, მოგესალმებით. მადლობა, რომ ხარ ჩვენი გადაცემის სტუმარი. ზაზა, შეგვიძლია დავიწყოთ შეფასებით ალბათ ამ არჩევნების. როგორ ფიქრობთ, რამდენად შეესაბამება მიღებული შედეგები იმ წინასაარჩევნო გაწყობას, რომელიც იყო ქვეყანაში არჩევნების გამართვამდე და ზოგადად როგორ შეიძლება მიმდინარე არჩევნები შეფასდეს? მიგესალმებით ეგონაყურებელს კიდევ ერთხელ. პრინციპში შეიძლება ითქვას, თუ კი საარჩევნო კამპანიას დავაკვირდებოდით, რომ საბოლოო ჯამში მაინც კანონზომიერ შედეგამდე მივედით და ის შედეგები, რომლებიც ნახეთ საქართველოს სხვადასხვა გამოტოვებულ ასე ვთქვათ საარჩევნო რეგიონებში ჩატარებულ არჩევნების შემთხვევაში იყო მეტწილად ახსნადი, ასე ვთქვათ. ზოგადად შეიძლება ითქვას, რომ მიუხედავად აი ამ მეტწილად თავისუფალ რეჟიმში ჩატარების არჩევნების და რაღაც ძირეული დარღვევების არარსებობის მიუხედავად, აი ეს განწყობა და ეს რაღაცა სახელმწიფო მობილიზება, რაც ხშირად ჩვენი დემოკრატიის არჩევნებში ძალიან ხიარდება ხოლმე, კვლავ სახეზე იყო, რაც სამწუხარო ტენდენცია არის. თუ კიდევ ერთი და მთავარი ნიშა ამ არჩევნების იყო ის, რომ ახალი არაფერი არ მოხდა, ქართული ოცნება აპელირებდა იმაზე, რომ მიკითხარეს იყო მიხეილ სააკაშვილი და არის უფრო უარესი. შესაბამისად, აი ამ სტრატეგიაზე დაყრდნობით მოხდა, ასე ვთქვათ, მთელი ამ პოლიტიკური კაპიტალის დაგროვება წინასაარჩევნო პერიოდში და აი ამ ფორმატში წარიმართა პრინციპში მთელი არჩევნები. აქ ერთ-ერთი გამონაკლისი იყო მთაწმინდა, რომელზეც ცალკე შეიძლება საუბარი, ასე ვთქვათ, ვინაიდან ნაციონალური მოძრაობის გარეშე ჩაიარა, შეგვიძლია ვთქვათ, ამ არჩევნებმა და პრინციპში ეს შეიძლება იყოს ერთ-ერთი ამხსნელი, რატომაც მივიღეთ მეორე ტური. ზაზა, საინტერესოა, მუდმივად მიმდინარეობს მსჯელობა იმ შესახებ, თუ როგორ აისახა არჩევნები კონკრეტულად ქართული ოცნების ოცნებაზე, ასე ვთქვათ, და თქვენ როგორ შეაფასებთ აი ამ არჩევნების მიხედვით გაძლიერდა თუ შეირყა ოცნების პოზიცია? მე მგონია, რომ ზოგადად ბოლო არჩევნებს თუ შევხედავთ, ზოგადად ბოლო პერიოდს თუ შევხედავთ, ოცნების მდგომარეობა მიუხედავად აი ამ რაღაცა გამარჯვებებისა, გაძლიერების არაფერი არ ეტყობა და პირიქით შეიძლება ითქვას, რომ უფრო დრო გადის მათთვის, ეს დრო დამაზიანებლად მოქმედებს. თუმცა ერთი ფაქტორი არის აქ მნიშვნელოვანი, რაც ქართულ ოცნებას და ხელისუფლებას მნიშვნელოვნად უწყობს. ჯერჯერობით ოპოზიცია და ოპოზიციური სპექტრი არ არის მზად იმისთვის, ყოველ შემთხვევაში საზოგადოება ვერ ხედავს, რომ ოპოზიცია მზად არის მოქმედი ხელისუფლების ჩასანაცვლებლად. შესაბამისად, მიიღებს შემდეგ მდგომარეობას, რომელიც ხედავს ოცნებას, რომელიც დღითი დღე უფრო და უფრო, ასე ვთქვათ, კლებულობს მისი რეიტინგი პრინციპში ხალხში, რაღაც ემოციურ დონეზე შეიძლება ითქვას, რაღაცეულ გადატეხილიც კი არის, როგორც ხელისუფლება, ვინაიდან დობა არის ძალიან დაბალი. თუმცა მეორე მხრივ არის ეს ფაქტორი, რაც რამდენიმე მიზეზით არის გამოწვეული, რომ ოპოზიცია არ არის საკმარისად მყარი, არ არის ჩამოყალიბებული ალტერნატივად. შესაბამისად, შეგვიძლია ვთქვათ, რომ ქართული ოცნება აი ამის ხარჯზე პარაზიტირებს და რაღაცა აი ამ სტაგნაციის, მაგრამ კლებადის სტაგნაციის რეჟიმში არის. თუმცა ჯერჯერობით აი მაინც მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, ყველა მას პრინციპში ამ არჩევნებზე არ მიუღია. თუმცა რა თქმა უნდა, ფაქტორები, რაც ამ არჩევნებს ახლავდა, თუნდაც ეს არის კავაძის უკვე ლეგენდარული მიმართულება, რომ კოორდინატორებო არაფრის შეგეშიდეთ და სხვა მიდავს ელემენტები ნათლად გვაჩვენებს, თუ რა ვითარებაში არის ქართული ოცნებაც და აქაც პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ ძალიან მნიშვნელოვანი კრიზისია რეალობა, უბრალოდ მათ უმართლებს, რომ ოპოზიცია დაგიროდით მეორე. ზაზა, კახაკალაძის განცხადებასთან ერთად პრინციპში მთელი დღის განმავლობაში უამრავი პოლიტიკური განცხადება მოვისმინე, თუმცა ერთ-ერთი საყურადღებო იყო ალბათ ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერის ნიკა მელიას განცხადება, რომელმაც აღნიშნა, რომ ოპოზიციის კანდიდატებმა უნდა მოუწოდოს მოსახლეობას რევოლუციისკენ და რომ ეს სიტყვა თავისთავად უკვე სასოწარკვეთაში აგდებს.
მოსახლეობას, როგორ ფიქრობთ, ეს იყო თქვათ კონკრეტული სიტუაციის შესაბამის ემოციური განცხადება, თუ თქვათ გარკვეული რისკის ან საფრთხის დანახვა და უკვე შემდეგ მიღებული გადაწყვეტილება, რომ ეს განცხადება გაეკეთებინა რუსთავი ორთან საუბარში? კი, მე მგონი ორივე ფაქტორი, რაც თქვენ აღნიშნეთ, იყო ორივე ფაქტორს შეიცავდა ნიკამელიას ეს განცხადება და ზოგადად ნიკამელია ძალიან ისეთი სადავო პოლიტიკური ფიგურაა, თუმცა გუშინდელი განცხადება მისი შეიძლება ითქვას, რომ იყო ისეთი განცხადება, რაც ყველა დაეთანხმებოდა, რაც მე ისეთი შეიძლება დამჭა, რომ ნიკამელია დროებით 2015 წელს დაბრუნდა დროის მანქანის წინიდან მაშინაც მოგდებას ვინც გამოიყო, ზუსტად იგივე სჩიოდნენ, თუმცა მაშინ ნიკამელიამ ოპოზიცია დაიკავა, როგორც ჩვენ. Зогадат традиции საუბრობს ძალიან ნიშანდობლივი არის ნაციონალური მოძრაობისთვის და ქართულ გაერთიანებული ოპოზიციისთვის წინაიდან. ეს პარტია და ზოგადად აი ბოლო პერიოდის ნაციონალური მოძრაობა როგორც ჩანს წაგებებს ძალიან ძიმეთ თვითონ და ეს უხედავს რა წაგების წერა მუდმივად არის ესეთი მენი თუ დიდი კრიზისები 2015 წელს არჩეული დასრულდა იმით რომ პარტია მნიშვნელოვანი ბირთვოდაც დაწოლა. Тут говорится, что чаршанбел арчанев са президентоси машин вашадеса да Михаил Саргашулис позициях шорис иго мишлованный განსხვავება, თუმცა майнц პირველადი ამ დაპირისპირების შემდეგ აღმოიჩინა და საჯარო ყოველ შემთხვევაში არაფერი არ გამოსულა. აი ახლა მელიასეს განსხვავება რომ მიშლოვანია ვინაიდან ეს უკვე ბევრად უფრო ღრმა ასე ვთქვათ კრიზისი შეიძლება დაერქოს. ალბათ პარტიის შემოთ არის ის განსხვავებული ვითარები და ცხადყოფს, ხო? ერთის ხელ სავარაუდოდ ვიღებთ მიხეილ სააკაშვილის გზას, რომელიც მოიცავს პაჩოლის ქუჩაში გასულს და პირდაპირ ხომ ანუ რო არჩევნები რეალურად აღარ არის ის სხვადი, რამაც შეიძლება ბიძინა ივანიშვილი გავოცოს სახში და მეორე ხელ აი აქ მყოფი ლიდერები, რომლის ნაწილი ხდება, რომ სინამდვილეში ვითარება სხვანაირია და მართლაც ამდენი მოწოდება, რომ გარეთ გავიდეთ, მე ჩამოვალ და კიდე სხვა გავწერის მოწოდებები რეალურად საქმეს აჩვენებს და მართლაც ალბათ მათ ამორჩეულებს და თუ დავაკვირდებით ისე გარკვეულად იწვევს. Просто реалурас саболо шедебзе саваравот эс доганда композициуру фангис არის დავით ძალიან თუბი არის საზა საინტერესო ასევე სანდრა რულოვსის განცხადებაც რომ სანდრა აღნიშნა რომ ჩვენ მოგებული გვაქვს პირველი ტური და თუ ისინი გამოაცხადებენ პირველ ტურს მოგებულს ამ შემთხვევაში ქართული ოცნება მიიღებენ მთელი ქვეყნის პროტესტს რაზე შეიძლება ვიმსჯელოთ ამ განცხადების მიხედვით ეს შეიძლება დარჩეს განცხადებად თუ მუქარად შეიძლება გავიგონოთ აი ამ განცხადებაში მე მგონი ეს განცხადება პირველ რიგში ჩემი სუბიექტური შეფასებით არის ემოციურ დონეზე გაკეთებული განცხადება, რომელიც აი ამ საარჩევნო პერიოდის მომენტში იყო და იმ ბოლო ასე ვთქვათ ფინალურ ნაწილზე. მეორე მხრივ ეს იყო განცხადება, რომელიც ზუსტად ასახავს იმ ხას, რასაც მიხეილ სააკაშვილი ესე ყოველ შემთხვევაში აი ბოლო დღეების განმავლობაში უკვე აქტიურად იმეორებს აქამდე პრინციპში აღარაფერს აღარ აკლებს. თუმცა იგი შეიძლება თქვა ხო რომ აღარ დაელოდება ის რომელიმე დაკურულების შედეგებს ან და პირებს გაჩუმოს, აი ამ ხასს იმეოს უბრალოდ მე ვერ ვხედავ აი პრაქტიკაში რანაირი გაგზელება და იმპლემენტაცია შეიძლება მოყოს აი ამ განცხადებას, რომ ასახი შეიძლება ისახოს ჩემთვის ჯერჯერობით გუნდოვანია ვინაიდან არსებული მდგომარეობით და თუ დღევანდელ სიტუაციას შევხედავ, მე ვერ ვხედავ იმის ასე ვთქვათ შემქმნელ პირობებს, რომ ეს სამეგრელოდან მთელი რეგიონები მოიარა და როგორც ამან განაცხადა, შემდეგ ეს თბილისში ჩამოყვიდა დიდი საპროტესტო აქციები და საბოლოო ჯამში ქუჩიდან დაასრულა ივანიშვილის ხელისუფლება. რეალურად ეს ერთი სხვა ალბათ საკუთარი ამორჩევლების გამხნევებას და მობილიზებასაც ემსახურებოდა და მეორე სხვა ალბათ აი ამ მიხეილ სააკაშვილის იმ გზას, რომ მას აი აქედან სურს და ამ მიხარებიდან ხედავს ბიძინა ივანიშვილის ჩამოწმებას, თუმცა ჩემი პოზიციური დაბურობით მე მგონია, რომ ეს გზა არ არის დამწერული წარმატებით. ზაზე საუბრის დასაწყისში აღნიშნეთ მთაწმინდის საჩვენები კიდევ რომელიც შეიძლება უფრო დეტალურად განვიხილოთ და ვიმსჯელოთ მაგალითად ხმების პროცენტულ მაჩვენებელზე რომელიც მიიღეს იმ კანდიდატებმა რომლებიც მეორე ტურის მიღმა დარჩნენ ასე რომ ვთქვათ ზაზე მეტყოლებს ეს შედეგები როგორ წარმართეს მათ თავიანთი საჩვენო კამპანიები როგორც ვიცით ბევრი მათგანი ისთვის ეს იყო ვთქვათ პირველი ნაბიჯი ასე რომ ვთქვათ პარლამენტისკენ პრინციპში თუ შევხედავთ თაცმინის არჩევნებს, აი მესამე, მეოთხე, მეხუთე ადგილოსთან ყველა ეს პიროვნება იყო მათთვის დებიუტი იყო პოლიტიკურ არენაზე, ლევან იუსელიანი, ჰერმან საბო და გრიგოლ ბეგელია. ამ ფონზე შეიძლება ითქვას, რომ სამივე ეცადა რომ აქტიურად წარემართა კამპანია და მუდმივად ყოველ შემთხვევაში ჩნდებოდა საზოგადოებაში, რაც ზოგადად თაცმინის არჩევნები ამით იყო გამორჩეული და შეიძლება ითქვას, რომ პოზიტიური იყო და ერთის ვიდიოს ფიქსირება მოხდა, ხოლო მეორე სხვა ეს
ძალიან გაჩვეთილი ფაზაა. ისიც აღარ გვინდა, ისიც აღარ გვინდა და მოდი ვიღაცა გამოჩნდეს მესამე, უცბად გამოჩნდა ესეთი სამი მესამე გამოჩნდა და მათ შორისაც ასე ვთქვათ, რაც ქვედა ლიგის ბრძოლა მიმდინარეობდა, ვინ დაიკავებდა მესამე ადგილს. ამ ხელ საინტერესოა ასევე ის ფაქტორი, რომ ერთისრივ ალეკოელისაშვილის მიერ ხარვაჭერებმა კანდიდატმა დაიკავა ეს ელისაშვილისთვის მნიშვნელოვანი რამგონია, ვინაიდან მერის არჩევნების შემდეგ მას საყვედურობდნენ დახრა ასე აქტიური პოლიტიკიდან და აღარჩანა, შესაბამისად აი ამ ნაბიჯით, რაც გარკვეული ტიპის დაფიქსირება მოახდინა ხელახლა მიმდინარე პოლიტიკურ ორუმტრიალში. ახლა აქ მნიშვნელოვანი არის ასევე ამ კანდიდატებიდან ვინ რა ნაბიჯი გადადგათ და ვინ მეორე ტურისთვის ვის რა პოზიცია იქნება. უმეტესობა მათგანმა გააკეთა უკვე პრინციპში თავის განცხადება და თქვეს, რომ არც ერთ კანდიდატს მხარს არ უჭერენ ამ შემთხვევაში. ამ შემთხვევაში ჩვენ თუ შევხედავთ, მათი ჯამური მაჩვენებელი დაახლოებით 15%-ამდე იყო, შეიძლება ეს არ არის გადამკვეთი, თუმცა საკმაოდ მნიშვნელოვანი რაოდენობა იყო ელექტორალურად მეორე ტურისთვის. ჩემ და სამწუხაროდა მე მგონია, რომ ეს ამ შემთხვევაში არ არის რაც ემოციურად ან სულ რაც კონკრეტული მიზნებიდან გამომდინარე, მე მგონია, რომ ამ შემთხვევაში საბოს და გეგმებრივი ეს გადაწყვეტილება სწორედ მათთვისვე არის დამაზიანებელი, როდესაც მეორე ტურში არავის არ უჭერ ხარს და ამას რაღაც ოლიმპიაში გირჩის შემთხვევაში ყოველად აბსურდული მიზეზებით იყო ეს ახსნილი. ამ ხრივ მიმაჩნია, რომ აი ჩვენ როდესაც საუბრობთ ამ სამეულზე და ოპერაციებზე პოლიტიკაში, ამ ორი კანდიდატის მიერ გაკეთებული უარი თავისუფლების კანდიდატს ეძლევა მნიშვნელოვანი ასე ვთქვათ პლაცდარმი, რომ ან ჩემი აზრით სწორი გადაწყვეტილება მიიღოს, დაუჭიროს შავ-შავგული ეს მხარე და აი ამ გადაწყვეტილებით მან კიდევ უფრო მეტად გამოკვეთოს აი თავის წრისგან თავი და პრინციპში ეს მესამე ადგილი ყარად დააფიქსიროს. ეს თვითონ მეორე სტრუ მათ შეუძლია აი ამ საწმენის არჩევნების მეორე ტურშიც გააგრძელონ ეს თავის პოზიციონირება და კვალიფიკაციის რიცხვი იყოს შავ-შავგულების მეტრი და მეორე სტრუ რეალურად თავარი მიზანი მათთვის არის პოზიციონირება და იონის მეტყველების წარმოადგენელმა წააგოს ერთ ადგილს. ამ ხრივ შავ-შავგულიზე არის ერთადერთი კანდიდატი, ვისაც შეუძლია დღეს აქ და ახლა ამის განხორციელება. ზაზა, მუდმივად ისმის კითხვა ბოლო ორი თვის განმავლობაში, რა შეიძლება ველოდოთ 2020 წლისთვის და შეიძლება თუ არა ეს არჩევნები ერთგვა რეპეტიციად ჩაითვალოს ამ თავისი შედეგებით შემდეგი არჩევნებისთვის? დიახ, პრინციპში შეიძლება, ზოგადად თუ ჩვენ შევხედავ 2016 წლიდან გამართულ არჩევნებს, აი ეს არჩევნებიც აი ამ ჯაჭვურ გოლში ღირსზე უაფიკავებს ადგილს. შემი აზრით ძალიან კარგი მაგალითია, ჩვენ ხედავთ ხელისუფლება რას იზავს. გუშინ ფოტოშორის ზუმი ადევნებ თვალი კობახიდან განაცხადა, რომ შავ-შავგულიძე იყო ნაციონალური მოძრაობის მხარდაჭერი. ანუ ეს კარგი ილუსტრაცია იყო იმისთვის, რომ დავინახოთ, ხელისუფლება მაქსიმალურად შეეცდება, რომ 2020 წლის არჩევნებისთვის აქეთ ხარეს ყოფი ადამიანები, ყველა მონაწილე ნაციონალური მოძრაობის წევრებად და წარმომადგენლებად, მათთვის ეს ტაქტიკა არის აპროპირებული. მეორე მხრივ ჩვენ ისე უნდა ვახსენოთ კახი კავაძის ცნობილი გამოსვლა, რომ კოორდინატორები და ეს უბნის გარეთ არსებული საარჩევნო სისტემა სრული მობილიზებით იმუშავებს. ეს სიები, რაღაცა ფსევდოგონი ბიჭები, ეს რაღაცების დარიგება და ასე შემდეგ. ამ პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ ხელისუფლება ნაცნობ სტრატეგიას მიმართოს. ამ შემთხვევაში უფრო მნიშვნელოვანი არის ოპოზიცია რა გზას დაადგება და აი აქ თუ იქნება რაიმე ტიპის გარღობა. ჩემი აზრით, ეს თუ ოპოზიციას უნდა იმის გააზრება, რომ მან შეცვალოს ხელისუფლება, მნიშვნელოვანია, რომ მან მოახდინოს მიხეილ სააკაშვილისგან დისტანცირება და კარგია, თუ ამას თავად მიხეილ სააკაშვილის მიხვდება. ქართული ოცხებისგან ხალხის გადინებას კიდევ ვთქვათ, რამდენი შეიძლება ველოდოთ და 2020 წლისთვის მათგან ცალკე პარტიას ან კოალიციის შექმნას? პრინციპში ბესელიას პლატფორმაზე შეიძლება ვიღაცები დაემატნენ, უბრალოდ ეს აღარ იქნება რაღაც მნიშვნელოვანი გადინება, ასე ვთქვათ, თავარი გადინება, აი ბოლო პერიოდის გადინება იყო ბესელია, გოგი ჩაიშვილი და სხვა რაღაც თანამოაზრეების გამოსვლა. ახლა შეიძლება რაც კანტიკუნდათ კობელიზებამს გავსი გურგავსე ამანდარები ან არატოვალ ამანდარები შეუერთდნენ, თუმცა არ მგონია, რომ რაღაც მნიშვნელოვანი ძვრები კიდე იყოს. თუმცა ამ პლატფორმაზე ალბათ ეს ადამიანები რაღაც სათავისო პოლიტიკურ ორგანიზაციას ჩამოაყალიბებენ და მიიღებენ მონაწილეობას ეს არჩევნებში. ეს ცალსახად იკითხება მათი გამოსვლებიდანაც. ძალიან დიდი მადლობა ზაზა საინტერესო მიმოხილვისთვის. ფლანგუს რედაქტორის თანხმოსანბელი ზაზა ალბათ იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი.